ერთხელ მივედი მაღაზიაში, პოპუგის ქსელში, ქუთაისში პოპუგის მაღაზია, მივედი და მივაყენე მანქანა და იქვე დააყენა მანქანა დიდი ჯიპი, გაეროს მანქანები რო არ თუ რა ვიცი. კი ბატონო. დიდი ანტენით და თათროები რო აქვს, ორი ყანა რო აქვს, იქით-აქით კარებზე მოხატული. კი ბატონო. და გადმოდის შუა ტანის კაცი, რომელსაც კისერი არა აქვს თავი და მგვარია საერთოდ. ესე იგი სიგანე სიგრძეზე მეტი აქვს. ხო იციან თქმა სიგრძე სიგანე. შემასწრო ახლა პოპუგში რო შევიდა საყიდლად და ოთხი ცალი ურიკა შეაგორა შიგნით. მიდის ახლა ერთი მიიტანა ერთ ადგილზე დადო, ჩააწყო ჰოლანდიური ყველი ვისკები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესენი ყველაფერს მოუყარა თავი და მოეხმარა იქვე ერთ-ერთი და მოიტანა საგაროსთან გადასახდებად და ამ დროს მე ორი ცალი შპროტი მაქვს ნაყიდი სულ. ერთი ცალი მაწონი. მივადექი ახლა უკან და უკვე იწყებს. კლიენტი არა გყავდათ. ხო და იწყებს უკვე ის ქალბატონი ვინცაა კასასთან ახალგაზრდა ქალბატონი ათვლას რომ რა უნდა გააკეთოს და მოკიდა ახლა ამ ინსტრუმენტს ხელით და შტრიხ-კოდებს ამოწმებს. და მიდის რაღაც წრიპინ წრიპინ წრიპ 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 მოათავა ერთი ურიკა გააგორა. მერე მეორე, მერე მესამე და ნახევარ საათი გავიდა უკვე. და ამ დროს რომ მოათავა ეს და უკვე მიდის. და ყანყის რიგი დადგა. აუ ბოდიში ტუალეტის ხახაზე დამავიწყდაო. ამაზე დავატყე ახლა ბეჯზე ხელი და მობრუნდი თქო და მობრუნდა ასე მარცხნიდან და თან ამომხედა. რა იყოო და მე ვთქვა ჩეკს მოგცემენ ახლა იმ ხელას ორი კვირა გეყოფა ტრაქში გამოსახულობა. წეიღე ჩეკი იხმარე და ორი კვირის მერე მოდი და.